მეღვინეობა დავიწყეთ 2009 წლიდან, ასე ქვია ღვინის კეთება და ჩამოსხმა ბოთლებში, ღვინის დაყენება და უკვე შემდეგ გაცნობა საზოგადოებისთვის ჯერ საქართველოში და მერე მსოფლიოში. მაგრამ მანამდე იყო მთელი პერიოდი ის, რომ საერთოდ მესხურჯიშები იყო დაკარგული და 2002 წლიდან ფაქტობრივად სკოლის დამთავრების შემდეგ გადავერთე მესხურჯიშების მოძიებაზე. 2012 წლიდან ფაქტიურად უკვე ექსპორტს დავიწყე გატანა ღვინის. პირველი ქვეყანა იყო იაპონია, შემდეგ ევროპის ქვეყნები მოყვა მას, 14-დან უკვე საფრანგეთში შევიტანე, შემდეგ ბელგიაში, დანიაში, იტალიაში, გერმანიაში, შვედეთი დაემატა და ნორვეგია დაემატა ბოლო 2 წელიწადში. ჩემთვის მნიშვნელოვანია მოხდეს ღვინოების ჩემი ღვინის დივერსიფიკაცია სხვადასხვა ქვეყანაში. ანუ რაც შეიძლება მეტ ევროპულ ქვეყანაში ვყიდიდე. იმისაც რო ღვინო გააცნო, თვითონ უნდა წარდგე გამოფენებში, მიიღო მონაწილეობა, რა თქმა უნდა, თანხები ამისთვის საჭირო პირველ რიგში. Ინდური იქმოდი ძალიან ბევრი სომელიე, დეგუსტატორი, ძალიან ბევრი დაინტერესებული იმპორტიორი სხვადასხვა ქვეყნიდან და იქ ხდება ზუსტად პირველი კომუნიკაცია სხვადასხვა ქვეყანას შორის. გატანა არ არის რთული პროცესი, მთავარი ქვეყანა იყოს დაინტერესებული ქვეყნა, რომელიმე იმპორტიორი იყოს დაინტერესებული ევროპული ქვეყნიდან, რომ ჩვენი ღვინო შეიძინოს, ისაგზავნის მოთხოვნა, შესაბამისად ჩვენ ვაკეთებთ საექსპორტო დოკუმენტაციას და ვაკეთებთ ლაბორატორიულ ანალიზებს ღვინის და უგზავნით ამ ანალიზებს და დასტურულ შემთხვევაში უკვე ამზადებთ ღვინოს გასაგზავნად. ანუ ღვინის შემთხვევაში არ არის რთული, თუ შევადარებთ თაფს და ყველს მაგალითად, ღვინის შემთხვევაში ბევრად მარტივია ექსპორტირება, მთავარი ღვინო იყოს ჰიგიენურად კარგად მოვლილი და დაცული ყველაფერი. უკეთესი იქნება თუ იმუშავებს ასევე რეგიონებზე დივერსიფიცირებულად, იქიდან გამომდინარე სად უფრო მეტია მოთხოვნა მეღვინეობის ის დაღდგენის, ანიშნული ჯიშების წარმოების და ასე დახმარება ამ ღვინის ექსპორტში, ბრენდინგში, პოპულარიზაციაში, რეკლამაში, რომ ის იყოს დივერსიფიცირებული და მეტი ყურადღება ექცეოდეს იმ რეგიონებს, სადაც ჩამორჩენილია. ალბათ ეს იქნება ეს პრიორიტეტი, რომ ზოგადად მუშაობს ღვინის სააგენტო ქართული ღვინის პოპულარიზაციაზე და საკმაოდ ეს ვთქვათ კარგი შედეგები უკვე მოიტანა. Мы ვცდილობ პარამარტო ევროპულ ბაზარს მოვარგო ეს თქვა ჩემი ღვინის რაოდენობა, იმიტომ რომ დაახლოებით წელიწადში 6-7000 ბოთლის წარმოება ხდება სამი სახეობის ჯამში 7000 ბოთლამდე და ვცდილობ რომ როგორც ევროპას ასევე ამერიკას და ეს თქვა სინგაპურში შევიტანე და იაპონიაში შემაქვს ყველა ცოცხლა მივაწოდო ყოველწლიურად, რომ მუდმივად ეს სეგმენტი ათვისებული მქონდეს, რომ შეტანილია სხვადასხვა ქვეყანაში ჩემი ღვინო და მოხდეს ყველგან პოპულარიზაცია. ევროპაში ალბათ მთლიანობაში სადღაც 60% მოდის მთლიანობაში ჩემი ღვინის ექსპორტის.